Kida ძალიან საინტერესო თემით სხვათაშორის. Უნდა შევვროთ პრემია თავისუფალი, რომელიც არის დამოუკიდებელი სათეატრო სივრცეების მხარდამჭერი. Რომელმაც დააარსა ეს პრემია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბოლო 10 წლების მანძილზე ძალიან ბევრი ადამიანმა გადააწყვიტა, რომ დაიარსებინა ასეთი სათეატრო სივრცე. Ძალიან წარმატებულია ბევრი და ძალიან ჭირდებათ ამ სათეატრო სივრცეს ინიციატივა, როცა შედება, როცა დაფუძნდება რაღაც მე რომ განვითარდეს და ამას ხელი შეუწყდება. ზუსტად ეს საქმე გააკეთეს იმ ადამიანებმა, რომლებიც ახლა შემოგვიერთდებიან. ეს იქნება მარიამ ჩუბინიძე, ჟიურის წევრი და თათა მუქერია, პრემიის დამფუძნებელი. Da, scoate șoris. Zălian s-a interesat, zălian beuvri, cuveni megobris, se găi. Da, mă deci că măs dăjim doibiți ceremonia gaim. Radk maunda. Moge salme bit. Da, mă ceva. Zălian didi madloba. Mogzane bistis. Da, პირველი კითხვა მექნება ასეთი, რა ფაქტორების და მოვლენების გათვალისწინებით გადაწყდა ამ პრემიის დაარსება. Პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, დაინტერესებისთვის ამ თემასთან დაკავშირებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს პრემია. Როგორც თქვენ აღნიშნეთ, იმიტომ რომ სწორედ ითვალისწინებს დამოუკიდებელი თეატრების, დამოუკიდებელი კომპანიების, თეატრალური კომპანიების, დასების, ჯგუფების, ასე შემდეგ, დამოუკიდებელი არტისტების ხელოვნებას. ეს პრეცედენტი ევროპაში უკვე კარგახანი არსებობს, ანუ ის იქ აპრობირებული არის და ერთგვარად ჩვენ ვითვალისწინებთ აი ამ მშვენიერ მოვლენას და ვცდილობთ რომ საქართველოში დავნერგოთ. Ჩვენ ჯერ ერთი წელსაც არ ვართ, ახალი არის და სიმართლე რომ გითხრათ, ვიდრე თავად იდეა გაჩნდებოდა, თავად იდეა უკვე დაფუძნდებოდა ასე. ეს ძალიან დიდხნიანი პროცესი არის დაკვირვების, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში არაერთი დამოუკიდებელი თეატრალური დასი კომპანია თეატრი შეიქმნა, ასევე არის დამოუკიდებელი დიახ და ასევე სწორედ აი ამ დაკვირვების გამო თუ როგორ მუშაობენ ისინი, რამდენად აქტიურები არიან, აი ამ მასზე დაკვირვებით აუცილებლად მოითხოვა თითქოს და შექმნილიყო პრემია, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. მათთვის ეს მხარდაჭერა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ისინი დამოუკიდებლები არიან სწორედ სახელმწიფო დაფინანსებისგან, მერიის დაფინანსებისგან ისე არსებობს დამოუკიდებლად და ყოველი მათი ახალი ნამუშევარი, ახალი თეატრალური ნამუშევარი წარმოდგენა ფაქტობრივად იქნება ცარიელი ხელებიდან. მათ არ გააჩნიათ არანაირი დაფინანსება, ასევე არანაირი მატერიალური თუ ტექნიკური ბაზა, მათ უწევთ შრომა და ფიქრი სივრცეზე, სად უნდა იმუშაონ, სად უნდა წარმოადგინონ სპექტაკლები. ეს ძალიან ბევრი დეკორაცია როგორ უნდა გაკეთდეს? ყველა აბსოლუტურად ყველაფერი და თელ დას უწევს ფიქრი არა მხოლოდ შემოქმედებით პროცესზე, რასაც ქვია სპექტაკლზე მუშაობა, არამედ აი ამ ტექნიკური პრობლემების მოგვარებაზე. Ანუ ჩვენ როდესაც აი ამ სასიხარულო მოვლენას ვხედავთ, როდესაც მივდივართ სპექტაკლზე, იხსნება ფარდა პირობითად და ვუყურებთ წარმოდგენას, აი ამის მიღმა ძალიან დიდი შრომა არის. თუ დაუშვათ სახელმწიფო თეატრებში ეს ერთგვარად მოგვარებული არის მთელი ეს პროცესები და დეტალები, რაც ძალიან კარგია, ცხადია. აქ ეს პროცესი უფრო დიდ შრომას და შრომატევად პროცესს მოითხოვს, რა თქმა უნდა, და არის. შესაბამისად, ჩვენი მხარდაჭერა გამოიხატება აი ამ პრემიაში, რომ მიცეთ ერთგვარი სტიმული, რომ ისინი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მე ვიტყოდი პირდაპირ, რომ ისინი ჩვენი დროის გმირები არიან. Ისინი ძალიან დიდი ენთუზიაზმით, აი ესეთი უანგარო სიყვარულით ემსახურებიან ამ საქმეს და ვფიქრობ, რომ უნდა დაფასდეს. რა თქმა უნდა. რამდენი განაცხადი შემოვიდა? სულ არის 20. განაცხადი შემოსული, სიმართლე რომ გითხრათ, ჩვენ ვიდრე პრემიას ასე გამოვაცხადებდით, აი საკონკურსო ფორმით. მივმართეთ არაერთ ასე თეატრალურ დასს და თეატრს და ვკითხეთ, გსურთ თუ არა მონაწილეობა მიიღოთ თავისუფალი პრემიის პრემიაში. და მათ დადებითი პასუხი მივიღეთ ჩვენ მათგან და მივიღეთ უპრეცედენტო იყო ეს შემთხვევა, რომ 20 წარმოდგენა არის, ასე ვთქვათ, ჩვენ სიაში, მათ შორის არა მხოლოდ თბილისის, არამედ რეგიონებისა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია, რომ მხოლოდ თბილისში არ უნდა მიმდინარეობდეს ეს პროცესები, ეს ტენდენციები და ანუ ეს 20 როცა გულისხმობთ 20 დამოუკიდებელი სივრცე, ფიზიკურად არ არსებობს მგონი. Ანუ ერთი თეატრიდან შეიძლება რამოდენიმე სპექტაკლი წარმოიქმნას. თეატრად ხო და აი ქალაქის თეატრიდან. კი. საინტერესო რა ტენდენციები შეინიშნება დამოუკიდებელ სათეატრო ასპარეზზე, ასე ვთქვათ, თქვენ დაგვრჩებით. როგორც შემოქმედებითი, ასევე რეპერტუარში მისვლით. ხო, როგორც აღნიშნე, საკმაოდ რთული პროცესი არის. და ზუსტად აი ახსიახლემ, აი ტენდენციებმა მხატვრული თვალსაზრისით, აი ეს უმთავრესი, ერთ-ერთი უმთავრესი რამ გამოაჩინა თვისება, რაც ვფიქრობ, რომ თეატრის და საერთოდ ზოგადად ხელოვნების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორია, ეს არის მოქალაქეობრივი პოზიციის დაფიქსირება. ეს არის მოქალაქეობრივი, აი სამართლიანობის და მოქალაქეობრივი თემატიკა და აქ განსაკუთრებულად მძაფრად ჩანს ეს ყველაფერი. აი ახალ დადგმებში, აი ტენდენციებში, ხო, ან ტენდენციურად რამდენად არის სიახლე და უფრო მეტად არის მიახლოებული ზუსტად აი ევროპულ კულტურასთან, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მარიამს მინდა ვკითხო, სხვათა შორის, აი თქვენ მანამდე საკვირდებოდით ალბათ სათეატროს სფეროში რა ხდებოდა და იცით რომ რა ტენდენციები არის მაგალითად სახელმწიფო თეატრებში, რა ტენდენცია არის დამოუკიდებელ თეატრებში. Აი რა განსხვავებაა ეს და თუ არის დიდი სხვაობა ამ ორ შორის? Პირველ რიგში მადლობა უნდა გადაგიხადოთ ამ თემით დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ არ დავიღლები იმის აღნიშვნით, რომ ნებისმიერი მედია, ნებისმიერი სპონსორი, რომელიც ამ პრემიას დაუდგა გვერდში, ნამდვილად არის თანამონაწილე ამ ძალიან მნიშვნელოვანი საქმის და არა უბრალოდ რაღაცა დამკვირვებელი თუ გამშოქებელი. და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი რაღაცნაირად სულ ამბობთ ხოლმე, რომ გავართ ძალიან სწორ მხარეს, როდესაც რაღაც ასეთ ინიციატივებს ვუწყობთ ხელს. რაც შეეხება განსხვავებას, მე ძალიან დიდი ხანია, 20 წელია ვარ თეატრშიც და ამ სტატუსით გუნებრივია რომ დავდიოდი თეატრში და ვარ ამ ქვეყნის მოქალაქე და ამ სტატუსითაც დავდივარ თეატრში. სამწუხაროდ უნდა აღვნიშნო, რომ დღეს სახელმწიფო თეატრები თავიანთი რეპერტუარით, თავიანთი შემოქმედებითი ძიებები, ცოტა ხომ ახალი სიტყვა იქნება ამ შემთხვევაში, არ არის ჩემთვის პირადად, მე სხვაზე ვერ ვიტყვი არაფერს ის თეატრი, რომელიც მე დღეს მჭირდება. და მე არ ვარ მარტო, ანუ საზოგადოების დიდ ნაწილს ვფიქრობ, რომ დღეს ცოტა სხვა ენაზე და სხვა თემატიკით ლაპარაკი ჭირდება. და რა არის ეს ენა? საინტერესო, აი რა განსხვავება უფრო პირდაპირ ენას ხედავთ? იცით რა, დღეს როდესაც ჩვენ ყველანი ვართ, აი მოქალაქე ჟურნალისტებიც, ხო, ანუ დღეს ხშირად გვესმის და აუცილებელი ამ სიტყვის გააზრება სამოქალაქო პოზიცია, სახელმწიფოებრივი აზროვნება. ჩვენ ყველანი მოვდივართ პერმანენტულად რაღაცა აქციიდან, ხო? ანუ და ასეთ დროს, როდესაც შედიხარ თეატრში, აქ ძალიან ყველანი ჩვენ ესე ხშირად უსვამთ ხოლმე ხაზს, როდესაც ვლაპარაკობთ შედარებაზე, ეს არამც არ გულისხმობს იმას, რომ ეხლა ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ეს არის ძალიან კარგი და მთავარი და უმნიშვნელოვანესი და ის რაც იყო ამას ხაზი გადავსვათ, არა. პირიქით ეს ალტერნატივის გაჩენა მგონია არის ხოლმე ძალიან სწორი და მნიშვნელოვანი და როდესაც სცენაზე სცენიდან გესმის ის რაც შენ გტკივა, რაც შენთვის მნიშვნელოვანია, რაც შენ გაწუხებს, რაც შენ გახარებს, რაც შენთან არის ახლოს, ბუნებრივია რომ ჩვენ ეს ასეთი თეატრი გვინდა. როდესაც თემატიკა არის აბსოლუტურად გააზრებული, ძალიან საინტერესო ფორმებიც თავისთავად მოდის, ხო? ჩვენ როდესაც მუშაობდით კრიტერიუმებზე და ესეც მინდა დამფუძნებლების ძალიან დიდი პლუსი მგონია, რომ ჩვენ ერთად შევიმუშავეთ ეს კრიტერიუმები და ბუნებრივია რომ აუცილებელი იყო რომ ეს კრიტერიუმებიც ყოფილიყო განსხვავებული, იმიტომ რომ როგორც თათამ აღნიშნა, გიორგი თქვენც მსახიობი ხართ და პირდაპირ პროცესში ხართ, ძალიან კარგად ვიცით ყველამ, რომ ერთია როგორ იქნება პროდუქტი სახელმწიფო თეატრში და მეორე დამოუკიდებელი შემოქმედებითი ჯგუფის მიერ. ძალიან ესეთი კომპლექსური პროცესი არის და ხშირ შემთხვევაში იმდანად მიზერული არის ფინანსური და ზოგჯერ ადამიანური რესურსიც, რომ შეიქმნას პროდუქტი, რომ აი მერე უკვე ეგრეთ წოდებული პრომოუშენისთვის ძალიან მცირე და თითქმის თანხები აღარ არის ხოლმე. ანუ ის ყველაფერი, რაც სახელმწიფო თეატრში თავისთავად აფიშა, პოსტერი, ვიდეო რგოლი, დავუშვათ Facebook-ზე აქტიური რეკლამა, ხო, თავისთავად მოიაზრება პროდუქტის შექმნაში, ეს ხშირ შემთხვევაში ასე არ არის ხოლმე. ამიტომ ჩვენ ერთ-ერთი Criteriumul este tisrom, zogadet producingi, det armoibis haris, hirogorier, sintrot armoidgnet regissor sax, idiam, hatroli, diadam, asuțevs, sponsoreptan urtiertoba, uțevs, șemocmedeptitasis, șecura, uțevs, squadesco, aftortan urtiertoba, de esecirtertimișnalovani, criterium, erodisacen vambopt, rom rogori calina, șețleba, contes, peros, de rogori aris urtiertoba, autore. Imitam rom xirat magaritat igi veusaqsrobis gamo režisori aris mxatqarits musikaluri gamformebit xirat tvitonats tamashops es ar gulisxops imas rom ragats naklebat xarisxiyani produkti ikna magram rtulia Amitom, ai se gavanatele. Anume, archivani s-a schimbat bunda. Ios da, aram văzut semnul baru. Oala perioadă mai da mien mauda. Că toți ios am văzut. Xad, es aris goni sau că te sau șam. Xavara zet flapare că tu tânțaga. Cine scriteriul meu biro de set Kansas, cred cine ar da guțaria cule biro aia mașivi la tasatiani. Are obrot esi că cine tu ești hazogat de bastanța comunicației narob. Ai aseti mutsemul opisca. Dar la xoș de pătete aia mișcăm de kick neba să interesează produsul. Dar la nominație și gamovin de bine ეს არის სამი ნომინაცია. პირველი არის საუკეთესო სპექტაკლი. მეორე არის, ასე ვთქვათ, პირველი მეორე შეიძლება ასე არ დავარქვათ, არ დავნომროთ, მაგრამ ასე არის საუკეთესო მსახიობი, აქვე მინდა აღნიშნო, რომ საუკეთესო მსახიობი ქალი მამაკაცი არ არის განცალკევებული, ეს არის საუკეთესო მსახიობი, მსახიობია სცენას. და ასევე საუკეთესო მხატვარი. Ai sami nominații ari români. Datum aris pholot sami. Este ragața finansuri simțiris gamotu. Chatoale trei sami nominații. Amit abzeb pholot ase șef jerdit. Imedigu absrom omal șaucebat gaizrdeba nominație bisraodenoba. Amit omrom teatre este ari complexuri xelovneba da ismoitas absoluturat xvela nebismier xelovnebis nebismier dargza plus amas emateba uqve texnologiebi rats aris. Როგორც პრეს რელიზში წავიკითხეთ, ეს პროექტი ასე ვთქვათ, ინსპირირებულია თქვენი ჩეხი კოლეგების გამოცდილებით, ხო? საინტერესოა, როგორ რამდენად წარმატებულია იქ ეს პროექტი? სწორედაც რომ იქ არის წარმატებული და იქ არის აპრობირებული, უკვე კარგახანია, იმიტომ რომ სიმართლე რო გითხეს, ალტერნატიული სივრცე რაც არსებობს, ეს კიდე სხვა ცოცხალი პროცესი არის ხელოვნებაში და რაც უფრო მეტი იქნება ასეთი ალტერნატიული სივრცები განსხვავებული ერთმანეთისგან მრავალფეროვანი, ეს არის რა თქმა უნდა სიმართლე გითხრათ კონკურენციისთვის არის მნიშვნელოვანი და ზრდისთვის და განვითარებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ასე ძალიან გვჭირდება დღესდღეობით საქართველოში. კონკურენტულ უნარიანი უნდა იყოს სახელოვნებო სფერო და რაც უფრო მრავალფეროვანი იქნება, ვფიქრობ, რაც მეტი იქნება ხელოვნება ჩვენ ქვეყანაში, რატომაც არა. მარიამს მინდა ვკითხო, საინტერესოა ის არის საქართველოს დღეს მსოფლიო თეატრალურ რუკაზე ძალიან რთული კითხვაა, ვიცი, მაგრამ თქვენ რადგან Ține kitcoaze este sladi sau brotimazero zogada teatris funcția națilobreb raunda iqos razelme saubrovdes razelme saubrovdes maqurevels da ra temები უნდა იყოს თქვენ როგორ ხედავთ ზოგადად საქართველოსდან რა ისმის მსოფლიოს რა ესმის ჩვენი ხმა თეატრი და როგორ ისმის Este traris me გუთხრთელი რო ვიყო რაღაცა გარკვეული წვეთა მქონდა ამ პროფესიაში როგორც პროფესიონალს და სულ ამბობ რომ რაღაცა ერთი თეატრის კარი დავხურე და ეხა ამ პრემიით და ამ ჩვენებით აბსოლუტურად სხვა თეატრში აღმოჩნდი. ჩემდა სასიხარულოდ ისეთ თეატრში რომელსაც ესე ინტენსიურად ბოლო წლებში არ ვიცნობდი, მაგრამ რომელზეც ალბათ ძალიან ბევრი მიფიქრია. მე ცოტა გამიჭირდება რაღაც სოფლიო რუკაზე ხარ რაღაცა კონკრეტული ადგილი მოვნიშნო საქართველოს, თუმცა ტენდენციები რომელიც იკეთება ძიების ტენდენციები თავისუფალი ხელოვანის და თავისუფალი შემოქმედებითი პროდუქტის შექმნის ტენდენციები და მოდით პირდაპირ აღნიშნოთ ხო რომ დღეს თავისუფლება ჩვენს რეალობაში კიდევ სხვა კონტექსტებსაც მოიცავს ხო და ამიტომ ანუ აბსოლუტური სამოქალაქო აი და რაღაცნაირი აი სულ ეს პატივისცემით ვიმსჭვალები ხოლმე იმ ადამიანების მიმართ იმ 20 შემოქმედებითი ჯგუფის მიმართ რომელმაც ჩვენამდე მოიტანა თავისი პროდუქტი. Ამიტომ მე მგონია რომ ისეთი პროცესები არის დაწყებული და ისეთი ძიებები არის დაწყებული და ისეთი მუხტი არის უბრალოდ აი აქამ დამოუკიდებელ შემოქმედებში რომ არ შეიძლება რომ ეს მისი ჯერთი ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი მაგალითები ქვეყნის საზღვრებ გარეთ გასული თეატრის ძალიან დიდი წარმატებების ჩვენ ვესწრებით ფესტივალებს და ხშირ შემთხვევაში ანუ ჩვენ ადგილობრივ ფესტივალებს რომლებიც არის საერთაშორისო და გვაქვს სხვების პროდუქციის ნახვის საშუალება და ხვდებით რომ არც ისე უარყოფითი არ შეიძლება იყოს ჩვენი შეფასება, თუმცა ასევე ძალიან კარგად ხვდებით, რომ ძალიან ბევრი რაღაც არის ჯერ კიდევ სასწავლი და ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ერთ-ერთი ნომინაცია გვაქვს რომელიც განსაკუთრებით მიყვარს მსახიობის ნომინაციაში პროფესიის მიმართ დამოკიდებულება. Ვინც თეატრში მუდმივად არის ცოტა მოუხელთებელი ეს არის თითქოს ხო ნომინაცია, მაგრამ ძალიან კარგად ხვდები რა დამოკიდებულებით დგას მსახიობის სცენაზე. ანუ როგორი არის მისი განვითარება, თვითგანვითარება მას შემდეგ რაც გამოიხურა თეატრალური უნივერსიტეტის კარი და რაც უკვე საკუთარ თავზე დაიწყო უფრო ინტენსიური მუშაობა და როდესაც ამ პროცესებს აკვირდები და ხვდები რომ ეს არის ძალიან ინტენსიური არ შეიძლება რომ ჩვენი ადგილი მონიშნული არ გვქონდეს ამ რუკაზე და საკმაოდ ესეთ თამამად და მყარად. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა აქვე გადაუხადო ყველა იმ მონაწილეს რომელიც ნამდვილად ენდო პრემიის დამფუძნებლებს და გვენდო ჩვენ ჟიურის ბუნებრივი არის რომ საბოლოო გადაწყვეტილების მიღება ბისტროს შესაძლებელი არის რომ იყვნენ ისეთები ვისაც ვინც არ ეთანხმება ამ ჩვენს გადაწყვეტილებას სავარაუდოდ იქნება გულისხმობი სპეციფიკა ეგ არის კი რა თქმა უნდა მე აქედანვე და არა თავის მართლების რეჟიმში გულწრფელად მინდა მათ უთხრა რომ ისინი არიან დღეს ქართული თეატრი და არა რომელიმე კონკრეტული თუნდაც ძალიან ხუხარე სახელი ძალიან დიდი მადლობა თუ შეიძლება ერთ რამეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენთან ნომინაცია უბრალოდ წარმოდგენილი არის ათენის ქართული თეატრი. მათ ონლაინ წარმოადგინეს სპექტაკლი ნახაჟიურიმ და ჩვენც ცხადია და რეჟისორი ჩამოდის სპეციალურად დაჯილდოების დღეს 18 დეკემბერს და ეს ადამიანი 15 წელზე მეტი არ ყოფილა სამშობლოში და ჩამოდის სწორედ აი ამ ღონისძიებისთვის და ეს ორმაგად დიდ პასუხისმგებლობას გვაკისრებს ჩვენ. Ძალიან დიდი მადლობა სტუმრებს. წარმატებები მარიამ ჩუბინიძე, თათა მუქერია იყვნენ ჩვენი სტუმრები.